გამარჯობა, ეს მარტოობის წუთია. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო არკადია Home Decor-ს ჩვენი გალამაზებისთვის. ძალიან ლამაზი დიზაინის სამთლები აქვთ და გთხოვთ გადადით ბმულზე, ესე ვთქვა, ბმულზე და ლაიქით გამოიწერეთ და იმას ეკენით, რა ქვია, იყიდეთ, იმიტომ რომ სტარტაპია და ძალიან მაგარი გოგოების ნამუშევარია. დღეს ჩემი სტუმარი არის ილო ბეროშვილი. მე წარდგენა არ ვიცი როგორ გავაკეთო, იმიტომ რომ ჩემთვის ხარ მსახიობის, ჩემთვის ხარ ჟურნალისტის, ჩემთვის ხარ ბევრ რაღაცას მოიცავს შენი მეობა. შესაბამისად, უბრალოდ ილო ბეროშვილი ბევრი განშტოებებით. გამარჯობა. სალამი, მოგესალმები და მადლობა მოწვევისათვის. მადლობა რომ მოხვედი. Yes. და მე გითხრები რომ ძალიან ლამაზია. ხო. შეგვიძლია მივწეროთ და ძალიან მომეწონა მე. ხო და ცოტა ისეთი არქეოლოგიური გათხრების დროს იპოვე ეგეთი. ჩემი პირველი კითხვა ხა იცი. მართლა? მე ხარ მაშინ როდესაც საკუთარ თავთან მარტო რჩები. ძალიან რთული კითხვაა და ბოლო 3 თვის განმავლობაში განსაკუთრებით რატომღაც მაგაზე ძალიან ხშირად ფიქრობდი რა, იმიტომ რომ სადღაც შემხდა არ მახსოვს, ანუ რეალურ ცხოვრებაში ერთი ქალბატონი რომელიც თერაპევტია და მან მითხრა თუ სადღაც TikTok-ზე ან სადღაც შემხდა ეგეთი ფრაზა, რომ დილით რო ადრე დგები და რო გაიღვიძებ, აი რა ფიქრებით შენში არის, აი პირველი 5 წუთი რა, სანამ სული სხეულს შეუერთდება, ან ობრაზში შეხვავან რაღაცა, აი ეგ ხარ. ერთ-ერთი დიდი ნაწილია ყოველ შემთხვევაში შენში რა. ამიტომ თუ დილით რაღაცნაირად ეგრევე შფოთით გეღვიძება, ეგრევე რაღაცა. იმითი ეგ ისე ინდიკატორია და მაჩვენებელია იმისი, რომ თქო რაღაცა ისეთი ხდება და რო ფიქრობ ხოლმე მაგას, აი მარტო. მაგ მარტოობის დროსაც ხანდახან ადამიანები ისე ვიქცევით, თითქოს მარტო არა ვართ რა. აი ბავშვობაში მქონდა ეგეთი ჩვევა, რომ როცა მარტო ვიყავი რაღაცებს ვაკეთებდი, მაგალითად პაროდიას ვაკეთებდი, ხო, ან რაღაცებს ჩემთვის რაღაცებს ხედავდი და ფიქრობდი, რომ აი ახლა ეს რო ხედავდეს ამ და ხანდახან ისე მოგხსოვს თითქოს აქ არის. ანუ თითქოს მარტოობის დროსაც პუბლიკაზე ვთამაშობდი რა. ხო და ამიტომ ეგ მარტოობა კიდე სხვა არის. მაგრამ აი როდესაც უფრო ფენა ღმად ჩადიხარ რა. მან რთული ამბავია, იმიტომ რომ ძალიან ისეთ სენსიტიურ და რაღაცა ტრამვებთან ჩადიხარ. იმათთან თვალის გასწორება კიდე საკმაოდ რთული ამბავი არის რა. ნუ სხვადასხვა კულტურებში მაგალითად მაგას სხვადასხვა რაღაცა მცენარეულობებით ჩალიჩობენ რა. აი მაგალითად საქართველოშიც რა ვიცი არიან ეგეთი მესკალინი და რაღაცა იბოგა და აიუასკას მეთოდიც არსებობს რა და რაღაცა თვითონ რესტარტის თემა და იმან ჩადიხარ ძალიან ღრმად ყველაზე უფრო აი ყველაზე დიდი ტრაუმა სადაც ანუ შენ ქვეცნობიერში და ბავშვობაში და არაცნობიერში. ხო, აი მოგზაურობა გაქვს თქვა შენ არაცნობიერში რა, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ეს გარკვეულწილად რაღაცა ინტოქსიკაციის შედეგიც არის. ანუ ადამიანის ისედაც შეუძლია პრინციპში მანდ მისვლა, მაგრამ ძალიან ბევრად რთულია ვიდრე რაღაცა დაიდო აქ და ან ჩაიწვეთო და ასე შემდეგ რა. სხვადასხვა კულტურაში სხვადასხვანაირად ებრძვიან მაგას და ნაწილობრივ იმ კულტურის რაღაცა ნამსხვრევები. აი მაგალითად იმას რომ ხო, ანუ იცი რას, რომ აი როგორ გაუსწორო შენ ბავშვობაში მიღებულ ტრაუმებს თავი, ყველაზე უსიამოვნო რაღაცა ღრმა ოკეანეებში როგორ იარო შენი ცნობიერის, თუ ქვეცნობიერის რა. იმიტომ რომ რაღაცა თქვა ტრაუმები დღემდე ჩვენში არის და ჩვენ არ გვაქვს შერის მომელებული რა. აი პირველი ის რაღაცა წუთები ან წამები, როცა იღვიძებ, როგორი იღვიძებ? შფოთვით, თუ აი როგორ? ისევ შენი ნაცნობი გამომდინარე. მარტოობის განცდა რთულია. ეხლა ჩემი ოჯახიც ამიდან გამომდინარე. ნახე, მაშინაც როცა მარტო ვარ, ანუ თითქოს არა ვარ მარტო. ხვდები? და აი ეს მომენტი, რომ აი ძალიან მარტო ვიყო და თქვათ აი ეს ისეთი თემა არის, რომელსაც მქონია მომენტები, მაგრამ ვფიქრობ, რომ ჯერ კიდე დარჩენილია ბევრი ისეთი რამე, რაც შუაგზაზე მიტოვებული მაქვს, იმიტომ რომ რთული იყო. მაგრამ აი მომენტი არის, ჩემთვის აი დილით გაღვიძება ეგეთი მომენტი უფრო არ არის, უფრო არის ძილის პირული, როდესაც მართლა აი
მართლა მარტო რჩები, სულ რომ მეორე ნახევართან ერთად ცხოვრობდეს სხვა ჩვენ ერთი და იგივე მე და ანიბებია, ერთი და იგივე თეატრში. ვიცი. ხო, და პარტახში მისი ჩანაცვლება ჩემი მიერ მოხდა უკვე მე-5 წელია. მე-5 წელია უკვე, სადაც. ხო, და ის არის რა უნდა მეთქვა. ხო, თქვათ, ანისთან ერთად ხო გძინავს გვერდ-გვერდ, მაგრამ არის მომდი იმას უფრო ადრე ჩაეძინავ თქვათ, ან რაღაცა ინტიმური სივრცეები ცალკე გაქვთ მოწყობილი. აი იმ პროცესში, როდესაც ცალკე ხარ. მაგრამ ერთად ხართ, სიმარტოვე მაინც ფიზიკური სიმარტოვე ხო არ არის? ხო, მესმის კი, რასაც ამბობ, მაგრამ აი მაგიტომ ამბობ რა, რაღაცა ზედაპირზე თუ რჩები იმ მარტოობაშიც. ზედაპირზე ცდილობ რომ დარჩე, არ ჩადიხარ? განსაკუთრებით რაღაცა ბოლო პერიოდში რა, იმიტომ რომ იმდენად მოცემულობაა ძალიან მორტალი და იმდენად ეს მოცემულობა ყოველდღიურად მოქმედებს ჩვენს ფსიქიკაზე, ჩვენ მენტალურ ჯანმრთელობაზე, სტრესზე. ეხლა როდესაც რაღაცა სიგიჟე ნორმალიზდება უკვე და ჩვენ ცხოვრების წესი ხდება, ეს იმას აღნიშნავს, რომ ჩვენ ეს რაღაცა მივიღეთ, ან გადავხარშეთ, ან რა ვიცი, დინებას მიყვები. ხო, ეს ყველაფერი ჩვენში იხარშება და ყოველდღიურად ტკივილია ეს რა, რომელიც არის ხანდახან პასიური, ხანდახან არის აქტიური. და თან კიდე ამავე დროს რაღაცნაირად ადამიანი თითქოს გადარჩენის, ანუ გრძნობ ინტუიტიურად, რომ ძალიან რთული მოცემულობაა და კიდევ უფრო გართულდება გლობალურად ვამბობ რა, ძალიან ბევრი გამოწვევებია და 21 საუკუნეში ჩვენ უკვე ვიცით ყველას პრობლემა და ისიც ტკივა რა, ხო? იმიტომ რომ რა ვიცი, ხა პალესტინა იღე ხარ ტკივა, რომ ბავშვი ვიხოცებიან ტკივა. ამ დოზით ადრე ადამიანები არ იხებდნენ, ხო ხტები? იმას თავის მინუსები ჰქონდა სამაგიეროდ, რომ ინფორმაციის ნაკლებობას განიცდიდნენ, მაგრამ ეგეთი სტრესული არ იყო. ცალკე ეს სკროლვა, ცალკე ეს რაღაცა ის სკროლვა რა სიგიჟეა რა, ძალიან რთულია. ანუ აი წარმოიდგინე დილით გინდა არ გინდა რაღაცნაირად აი მექანიკურად ხო კიდე ავტომატურად დგები, იღებ ტელეფონს, სკროლვას იწყებ, ხვდება რომ იმას ის დაემართა, ეს საშველია, ეს და ამ ინფორმაციით დღის მანძილზე დადიხარ. ოღონდ შენ ვერაცნობიერებ რომ ამანზე გავლენა მოახდინე შენს გუნება განწყობაზე და რეალურად მოახდინე, იმიტომ რომ დათრგუნულ სადღაც არის ღრმად დათრგუნ, უბრალოდ ნორმალის და ესეთი ინფორმაციის მიღება ყოველდღიურად და ამიტომ ამითი ცხოვრობ. სოციალური ქსელის და იმის გავსი ინფორმაციის გარეშე ცხოვრება გიცდია? იცი რამეს ვამბობ, რომ ერთი პერიოდი იყო, მახსოვს ადრე ხო გავაკეთეთ ეს კაცი, რომელიც ულაპარაკობს, ჯეოსერის პროექტი იყო, რითიც საერთოდ რაღაცას ფართო საზოგადოებამ გამიცნო რა, ფოტოშორის YouTube-ში პირველი. ხო და? ეგ საერთოდ ხო ძალიან ადრე იყო და YouTube-ი ძალიან ადრე იყო და იმ დროისთვის ძალიან ახალი იყო და ასე შემდეგ. და როგორი პონტია იცი რომ ანუ იქიდან რას ვუყურებდი ზომა? სოციალური ქსელის ხო, სოციალური ქსელის გარეშე ცხოვრება და ინფორმაცია. სულ მაგას ვამბობდი. გადავწყვიტეთ რომ გადავიღო კაცი რომელიც ლაპარაკობს 2. უნდა წავსულიყავი საზღვარგარეთ, ეს ვიცოდით, მაგრამ იდეა არ ქონდა. და მაგ პერიოდში დავკარგე ეს Android-ი მქონდა LG თუ რაღაცა ეგეთი მქონდა, დავკარგე და ვიყიდე ფანრიანი Nokia. და ეს ფანრიანი Nokia რო ვიყიდე ხა ინტერნეტში ხო არ ვიხავ. დავდიოდი პლუს-პლუსზე დილაობით, თან რაღაცა რეჰაბის პერიოდი მქონდა და ასე შემდეგ. და მქონდა ეს ტელეფონი. და ანუ სულ ფიქრობდი, ბევრად უფრო ჯანსაღად ვიყავი და ძალიან კრეატიული ვიყავი და ძალიან პროდუქტიული. სამწუხაროდ ეხლა რთულია. ნუ გარკვეულწილად რა არის იქ სამსახური ხო გიწევს რა. ის რაღაც ვიღაცა WhatsApp-ში მოგწერა, მე შე რაღაცა გაქვს თავის დასადები, მე ვიღაცასთან ბარტერი გაქვს, მე რაღაცა და გინე არ გინე ბიმბული ხარ რა. მე YouTube-ზე კონტენტს აკეთებ, ხა ის ხომ ნახვა რა სიტუაცია, მე გიწევს ყველა ვარიანტი ეს ვერ მოწყდები, ძალიან რთულია რა. მარტო ყოფნა გიყვარს? რატო? შენი აზრით. რაღაც ფიქრები მოდის, რომელთანაც არ გინდა. აი მართლა მარტოობა რაც არის და მარტო ყოფნა რაც არის. მაგითო ვამბობ, აი ბოლო პერიოდში ვცდილობ მეთქი ზედაპირზე ვიყო და ზედაპირზე როცა ვარ, ხო, მაშინ მარტოობაშიც კიდევ ამ ერთხელ ვამბობ, ანუ არც მარტოობას გრძნობ რა, გარკვეულწილად. რა ხო და აი რას გაურბი ხარ რა შენი აზრით? ანუ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სიღრმეებში ჩასვლას გაურბი ვარ რა. მე არ გამომდის ეგ ყოველთვის. მაგრამ შიგადაში შემომიტევს ხოლმე რა. ანუ მე ვცდილობ რომ გავექცე, იმიტომ რომ ოღონდ ნახე როგორ ისე არ მივიღე, რომ გავექცე და ვითომ აი თავი მოვიტყო, არა. ვიცი, მაგრამ იმ დროს ჩემი რესურსი, შინაგანი მდგომარეობა ხელს უნდა უწყობდეს, რომ მე ის მოვაგვარო რა. თუ მე მზად არ ვარ, უბრალოდ თუ ჩავხედე მაგ სიგნალს თვალებში, ხო?
შეიძლება ვერ გაუკაჩო და მისმა გრავიტაცია მერე თან დგას. ხო და ჩემი აზრით მზად უნდა იყო იმისთვის, რომ ეგეთ ბნელ ოკეანეებში იბოდიელო მეთქი. მაგას ვამბობ, თუ მზად არ ხარ. ხო. და ამ ეტაპზე მე ვფიქრობ, რომ ისეთი მძიმე გარემოცემულობა, რომ კიდე შიგნით ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელnkოვანი არის, რომ როგორ თქვა, და ეგ ყველაფერი გაუფრთხილდე მენტალობას და ძალიან რაღაცა იმაში არ გადავარდი. და ეგ ყველაფერი გელექება, მე რა უცებ როიბუთქოს. ხო, იცი რა არის, მე მაგიტომ ამბობ, რომ ესე კი არ უნდა მიაგდო რა, მე მაგალითად ეხლა რა ვიცი, აი ჩემი მეგობარი თერაპევტია, იმას ხვდები ხოლმე ვესაუბრები, მე ძალიან ხშირად ვსაუბრობთ რა. ჩვენი ბავშვების ტრამვებზე და ეხლაც მოცემულობაზე. აქედან გამომდინარე, ანუ ეგრე არ არის, მე ვცდილობ პარალელურ რეჟიმში მოვაგვარო, თან არა მხოლოდ იმით, რომ უბრალოდ ვიფიქრო, არამედ რაღაცას, რა ვიცი, მეგობარს დაველაპარაკო, ძალიან მიყვარს, ჩემი თერაპევტი არის, ლელო და ой, ძალიან მეხმარება და ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად ერთად ყველაფერს გავამკლავდეთ, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ არ არის აუცილებელი ახლა რაღაცა ცხოვრებაში ისეთი დრამა ქონდეს ამ პერიოდი, რომ მაშინ მივიდე თერაპევტთან, ანუ ძალიან საინტერესო ადამიანია და ვთვლი, რომ თუნდაც აი პროფილაქტიკის პონჩი მაინც უნდა გააკეთო ეგ. იმიტომ რომ არ არის ყოველ ეტაპზე იქნები ცხოვრების. ამიტომ სანამ კარგად ხარ და სანამ გააქვს ენერგია და შეგიძლია, ეს რაღაცა ფუნდამენტი უნდა აშენო, რომ მე როცა ცხოვრებისეული კარტეხილები იქნება, იმან გაუძლოს და ნიფნიფი თავზე არ ჩამოგიქცეს რა. ჩემი დაკვირვებით საერთოდ ენერგეტიკულად ადამიანებს რაღაცა ვქრწუნობ და რაღაც შეგრძნებები მებადება ხოლმე მათ შესახებ. ჩემთვის შენ გაქვს რაღაცა დამცავი შრეებივით ძალიან ბევრი და მგონია რომ ადამიანებს მიუხედავად ყველაფრისა ყოველთვის აჩვენებთ საკუთარ თავს ზედაპირულად, ანუ ესე გახსნა და მსგავს რაღაცები არ შეგიძლია და კიდე მგონია რომ აი რაღაცნაირად სიღრმეს არ ანახებ რა ხალხს. მაგრამ თან ვიცი რომ გააქვს რა. ძალიან ბევრი სიღრმეები, კიდე ღრმულებიც და შენ გულისხმობ ალბათ უფრო თქვათ ეკრანიდან ან YouTube-დან? არა, ისე ურთიერთობებშიც აი ხო, მე ღრმა ურთიერთობებზე არ მაქვს რა თქმა უნდა საუბარი, სადაც უკვე ნდობა გაჩნდა. ხო, ხდები რასაც ამბობ, კი, აი გეთანხმები, ეგრეა, ანუ მიუხედავად იმისა, რომ ეხა კიდე უფრო ნაკლებად, იმიტომ რომ ნაკლებად მაქვს ხალხთან ეხა ესეთი შეხება ხშირი რა. მაგრამ აი ადრეც ყოველთვის იყავი ყურადღების ცენტრში რა. ანუ აი დიდი ეგოცენტრიკი ადამიანი კი ვარ ეხა მე, მაგრამ ეხა მგონია რომ ნაკლებად და მაშინ ვიყავი ყურადღების ცენტრში, სულ გადაობდი, სულ რაღაცა ის დაუილო და ხო იცი მეგობრები რო გთხოვენ დღეს გოგო უნდა ვნახო და ცოტა ხანი ჩემთანაც იყო, იმიტომ რომ ნერვიულო და შენ განმუხტავ და აი ხო ხტები ამ ძალიან ღია ტიპი და რა, მაგრამ სულ ხუმრობდი, მაგრამ მაშინაც ხვდებოდი, ეხლა უფრო მეტად ხვდები, რომ ეს ხუმრობა იყო თავდაცვა რა. ანუ აი პროსტა ძალიან დიდ გიგულს ვატარებდი, მაგრამ ნუ აი გადაობაში, მაშინ ყველა ეგრე ვიყავით რა ის ტიპები რა ეხლა. მაშინ ვინც რაღაც ალტერნატივში გობა და მსიურის ფესტივალი და 1000 რაღაცა მამაცაღლობა კიდე დალევა და ასე შემდეგ, ხო? ანუ ძირითადად მაინც ხო ასე ტრამირებული ტიპები ვიყავით, რომლებიც ნუ აი ეს ერთმანეთთან გადაობით, ხუმრობით, გადატანის ყურადღებით რაღაცა სიგიჟეებით ვიცლებოდით რა. და ამოხატავდით. თუმცა ერთადერთი თაობა არა ვარ თქვენს ეგრე იქცეოდა. ხო და აქედან გამომდინარე ამას იმიტომ ამბობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეგეთი ტიპი ვიყავი, ვცდილობდი რომ მაინც ცოტა მიცნობდა იქიდან რა. ანუ იმიტომ კი არა რაღაცა იდუმალებით მოცული მინდოდა ყოფილიყავი, იმიტომ რომ რაღაცა თითქოს არ შემეძლო რა. მიუხედავად იმისა, რომ შემეძლო აი ტიპი დამესვა და მომიყოლა ყველაფერი რაღაცები, მაგრამ ეგ მაინც არ ნიშნავდა იმას, რომ შენ შემოუშვი მოშვებული ვიყავი, შენ შეუშვი შენ სიყვარული, ხო, რაღაც აი თითქოს მიშვება არ შეგიძლია ადამიანების, რა. აი მართლა ურთიერთობებზე თუ არის საუბარი, მან ხო რთულია რა, როგორ თქვა, იცი? ზოგადად ავტორიტეტის მოპოვება ჩემი რთულია. ანუ ვინმემ რო ჩემი მე რო ვინმეს ავტორიტეტი როგორ თქვა, ანუ ვინმემ შეში აღიარო, ან ჩემთვის ვიღაც ავტორიტეტი გახდეს, არ არის ისეთი ამბავი, მარტივი ამბავი რა, იმიტომ რომ ზოგადად ეხლა მე ესე ავტორიტეტში რაღაც არაჯანსაღს და აიდოლს კი არ გულისხმობ, მაგრამ ადამიანს, რომელიც სადაც რაღაცა თითქოს სენსეივით უყურებ, ან რაღაცა და თუ ეხლა მეგობრები ვართ და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ხო არ ვიცი, არ უშვებდი რა, ანუ
ახლოს არავის არ ვშვებით. და რატომ უნდა ბლოკი? მაგრამ ვერავინ ვერ იტყოდა რომ თქვა სოციუმს მოწყვეტილი, ჩაგეტილი ტიპი ვარ. არა, პირიქით. მაგრამ ეგ ერთი წამითაც არ ნიშნავდა იმას, რომ მე თუნდაც იმ მომენტში რასაც ვცნობდი, რაღაცა ტკივილს ვანახებდი იმათ. და უნდა ბლოკაა ეგ შენი აზრით? ტკივილის შიშია? იცი რა არის, ანუ ერთი რომ რაღაცნაირად რამოდენიმეჯერ ცხვრის მოიტეხავ იმითი რომ ვიღაცასთან რაღაცა თქვი მოყევი განდე და მე შეიძლება მაშინაც ასაკობრივად შეიძლება თქვა და გინა თუ არა ესე ბოროტად არ უნდათ, მაგრამ ან დაიცინე, ან რაღაცა ისე სერიოზულად არ აღიქვეს, ან მოუყვეს ვიღაცას და მაგ დროს ხო ჩვენ ძალიან მზნობიარეები ვართ და ემოციურები და ანუ მთელი სამყარო გვენგრევა თავზე რა. ეხა რაღაც იმუნიტეტი გვაქვს და ეხა შეიძლება რაღაცა გაგვიტყდეს. მაგრამ ვიცით მორება და მაშინ რავი, ძალიან რთული იყო ეგ რა სამყარო ცალკე ოჯახში ავტორიტეტები ჩამონგრევა და ცალკე გარეთ კიდე ანუ ხო? შენთვის აი ყველაზე რთული პერიოდი როდის იყო? ალბათ რამოდენიმე იყო. კი. შეგიძლია რომ გამანდო? გეტყვი აი და ისე ასაკებიც მაინტერესებს. ნუ პირველი. იცი რა არის, აქედან ეხლა რომ შევაფასო. რაღაცა პერიოდები არის, როცა მაშინ ვერ ხვდებოდი, მაგრამ ეხლა ხვდები, რომ ძალიან რთული პერიოდი მქონდა. ამიტომ მოდი ისეთზე ვიტყვი, რომელსაც მაშინაც გრძნობდი, რომ ძალიან რთული იყო რა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი დრაგების ამბავში, როდესაც აი ყველაზე მეტად აი ნუ აი ვერც გაიხსენებ რა, ეგეთი მქონა ორი. როდესაც ნუ აი მართლა არ ვიცი. ან ის როგორ გადავრჩი თქვა და მაგასაც ვერ ხვდები. მერე დაუბრუნდი. ხო, და მერე კიდე მქონდა რაღაცა რემისიას პონჩი შემოტევასავით რა ეს ერთვიანი რა, მაგრამ რაც უფრო დრო გადის და რაც უფრო მორიგი ეგეთი შემოტევა და რაც უფრო ასაკში შედიხარ, ანუ მით უფრო განგრევს გაიგე. და ეგ არ მთავრდება. მთავრდება თუ მოინდომე მთავრდება მართლა. შემოტევა. შემოტევები არ დამთავრდება. ეხლა როგორც არ შენ ვერ შეცვლი იმას, შენ შემოტევები მაინც გექნება, მაგრამ შენ სწავლობ ამ შემოტევებს როგორ გაუძლო. და უფრო უძლური ხდება შენს წინაშე? რა თქმა უნდა, რაც უფრო ძლიერდები, რაც უფრო მეც ტუნებაზე ვარ სამბობ, რაც უფრო მეტად მოეშვები იმის ლაპარაკს, რომ აი მე უკვე რო შევეშვი უკვე ქსო, აი გმირი სულ ყველა უნდა ამის გამო გაფასებდეს და მუდმივად ყველას უნდა იყოს შენი თაღთოვანებული ან ეცოდებოდა და ასე შემდეგ, ნუ აი მაგრამ სულ გაგრძელდება. სულ უბრალოდ რაღაცნაირად უნდა ისწავლო ჯერ თეორიულად და მე როგორ პრაქტიკულად თორე სხვანაირად არ გამოდის. პირველ რიგში იდეა უნდა მოგტონდეს მაგისი ხო? ალბათ. იდეა, ნუ ეხა თუ მართლა გონია რომ იდეურად არ ვიცი ალბათ ტრაგი იდეურად ხო რაღაცა შეიძლება. არა, მე ვაფა, ნუ აი უმაგისოდ ყოფნის იდეა. ხო, ეგ თავისთავად. ეგ უმნიშვნელოვანესი კომპონენტია, ეგ უფრო როგორ უნდა იყოს, ეს უფრო უნდა დაინახო რა და წარმოიდგინო. ნუ ხა შენ იმ დროს შენი დაბინძურებული ტვინი, ხა ისე ლამაზად, ისე მაინც ვერ დაგანახებს, იმიტომ რომ იქ 1000 ის იქნება, მაგრამ მაინც უნდა შეეცადო რომ დაინახო. აი როცა დაინახო იმას რომ ფხიზელზე რა შეიძლება წარმოიდგინო სცენარი რამდენად როგორ კარგად შეიძლება იყოს თუ დაინახო ამას. მე რა თქმა უნდა მიყოლი, მაგრამ თუ ამას ვერ ხედავ, არიან ადამიანები რომლებიც ფიქრობენ, რომ აზრი არ აქვს. მე მაინც ამას ვერ შევეშვები და ვისწავლე ამის კონტროლს თქვათ რა. ქონია ეგ? არა. შენ პირიქით ქონდა რომ სულ ვიზამ. არა, მე მქონდა, არა, მე ანუ დავანებებ. ეგ. მაგრამ იცი რა არის, ერთი წამითაც არ არის უკეთესი თუ პრაქტიკაში არ მოყავს და მართლა არ ანებებ რა, თორე. მე საკუთარ თავთანაც ალბათ ის უფრო გულწრფელი გამოდის მაშინ საკუთარ თავთან რა, რო იძახის რო არ შემილია და რაღაცა და შენ ხა მუდმივად აი როცა მინდა შევეშვები რა, როცა გინდა ინტერესადა. დაბრუნება ხო ბევრად უფრო რთული იყო, ანუ მეორე რაუნდი რო დაიწყო. ყოველ ჯერზე დაბრუნება არის ყოველთვის ძალიან მტკივნეული და რთული, იმიტომ რომ მორიგი იმედგაცრუება, მორიგი საკუთარი თავის მიმართ რესპექტების დაკარგვა, მორიგი საკუთარ თავთან მარტო დარჩენაზე რა ხასაუბრობ, მაშინ ხვდები ყველაზე მეტად როდის ატრაკებ. ეგეც და ნუ ასე შემდეგ რა. რამდენი წელია რაც საკუთარ თავზე არ გაიმარჯვეს არ ვიტყვი. იცი რა არის, მე ეხაც არ ვთვლი რომ ანუ პროცესია, ხო? ეხაც არ ვთვლი. რამდენი წელია რაც ამ პროცესს გადიხარ
ღიმილიანი სახით. კარგი. იცი რა არის, ანუ ნახე ხო, მე ვფიქრობ, რომ აი ეხაც სულ სტრატეგიებით მოქმედებ რა. ანუ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი არის წრე. შენ თუ იმ წრეში ტრიალებ, სადაც ამას მოიხმარე. არ ვიცი რაღაცა ხა 1-2 გამონაკლისი თუ არსებობს, ვინც საკუთარ თავს გამოსდა ჩაუტარა და მეგობრებთან ეს გააკეთეთ. სისტემატიურად ამას თუ შენ თვალწინ აკეთებენ, იღებენ და ნახულობ არაფხიზილს. მე მიდიხარ მათთან ერთად კლუბში, მაგრამ მე შენ დალევ, მაგრამ სხვა რამეს არის და ასე შემდეგ არის ურთულესი რა. ეგ არის ისე რომ ფაქტიურად, ნუ აი მაშინ ვარ რა ბიბლიაში, ანუ თუ გაცდენ შენი მარჯვენა, უიჯერი რა, იმიტომ რომ ჯობია აღარ ქონდეს მარჯვენა, ვიდრე მთელი შენი სხეული მიეცეს ცეცხლის გენას. ანუ ეგ პონტია ესეც. თუ შენ იცი, რომ ის ადამიანი ვიღაც არის მომხმარებელი, შენთვის ძალიან ძვირფასია, ახლობელი ადამიანია, მაგრამ იცი, რომ ძალიან დიდი რისკის მატარებელია, რომ მარტო კი აღარ იყოს, მაგრამ ბავშვი შენთან ერთად იყოს. მაშინ შენ მოგიწევს, რომ ეს მარჯვენა მოიგეთო სამწუხაროდ. მაგ მარჯვენას შენთან ერთად წამოყვანა, კარგისკენ გიცდია. ეგ არის, ნახე, ან ეგ იმას არნიშნავს, რომ კარგად იყავი ძმაო, მე ნორმალურად შენ არ მაინტერესებ, არა. ოღონდ მნიშვნელოვანი რა არის, რომ შენ რო ახალი ამოსული ხარ იქიდან. შენ მზად უნდა იყო მისთვის რომ სხვას დაეხმარო, მაგრამ იმისათვის რომ სხვას დაეხმარო, ოღონდ მართლა დაეხმარო და არა ის რომ საკუთარ თავთან რაღაცა გაიპრავო ან დამშვიდე რა ვიცადი ძმაო მე. თუ მართლა დახმარებაზეა საუბარი, მაშინ ჯერ შენ თავს უნდა დაეხმარო. სხვა შემთხვევაში ვერანაირად ვერ დაეხმარებ. მარტო დაისტრესები, მარტო რაღაცა, მარტო ეს და ერთ დღესაც შეიძლება შენს დაუბრუნდე. ამიტომ ძალიან დიდი სიფრთხილეა რა. მაგრამ უნდა დაეხმარო, რითიც შეიძლება. თქვაც დაეხმარა და ორივე ერთმანეთი გამოიყვანეთ ამ სიტუაციიდან. გონია რომ მაინც ერთ-ერთზე რო დარჩებით, აი რაღაცა მუდმივად იმაზე გიქნებათ ფიქრი, რომ აი ცდუნება სხვა მივეცეთ ერთად, მაგრამ პაძელნიკები ვართ ამ საკითხში რა. ხო, ეგ ეხა ის პონტია. ეგეც არის ალბათ არა? რაღაცა მე მგონი მაგაში არის ხო იცი არის მე იწყებ რაღაცების გახსენებას რა არის იცი ნახე ჩვევაში მოგონებები გაქვს სულ მაგასთან ხო? ეგ ერთი და მეორე კიდე ის არის რომ ჩვევაში გაქვთ რა საუბარი რაღაც თემებზე და სულ რომ დაიწყოთ ჯაზით ბოლოს მიდიხართ მანდ ჯაზია მაილს დევისი ბიჭო ისე მაილს დევისზე რაზე იჯდა აუ ბიჭო ისე რა ბიჭო ხო დაუმრეკოთ სიმონ აი ხა მაგას თუ ხო ნუ ეხა იქ თუ დაგემართება ცუდია ძალიან რა ჯობია არ დაგემართოს ეგ არის ორი შენვირთული პერიოდი. რომელიც ყველაზე რთული პერიოდი იყო ორი, იმიტომ რომ მაგ დროს ახლა არ მინდა პრეპარატები ჩამოთვალო, მაგრამ ანუ ისეთია რომ ძალიან გიჟივით ხარ, ღამეები არ მეძინა და ყოფილა პერიოდი რომ 3 დღე ამძინები ესეთ. და მე უკვე ისეთი ტოლერანტული გახდა დრაგი ჩემს ხელთან უკვე ის რომელზეც ხალხს დღეები არ ძინავს, უკვე მეძინა. უკვე შემეძლო ჭამა როცა დავიდან საერთოდ ვერ ჭამდი. იმდენად დამოკიდებული ვიყავი რა და ძალიან ანუ მაგიტომ ანუ როგორ გადავრჩი ვერ ხვდები ანუ ერთი რომ თქვათ ციხეში როგორ არ აღმოჩნდი ხო და ისეთი დრო იყო და მეორე საერთოდ ფიზიკურად როგორ გადავრჩი ხო თქვათ ან მთელი როგორ გადავრჩი რა ასე შეიძლება ითქვას რამდენი წელი იყავი მაგრამ 20 აი თქვათ 25 წლის ასაკში დაიწყე რა ხო აი 25 წლის ასაკში ვიყავი რომ დავიწყე და აი ასე ვახდები ხოლმე თემას ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ პირველად რომ გავსინჯე მაშინ, აი სულ ამბობდი რომ მეთქი რა გევასებათ მეთქი მაგაში რა, იმიტომ რომ აი რო დალევ ასა ერთობი, რაღაცებს გადაოთ, წავხვალ რაღაც იგიჟეს გააკეთებ და ნუ აი ყველა პირიქით რა, რომ ჩაკეტილი ტიპიც უფრო გახსნილია და ეხა იქ კიდე მე ვუთხარი ყველა რაღაცა მთვარის სახით ზიხართ, მე ვუთხარი რაღაცა ხან ერთგერევად გული ხარ მეორეს მეთქი რა პონტი ეხა თუ რაღაცა და ამ ხელა ფულს ყრით მეთქი მაგაში არის სახინკლე და დავლიოთ მე ვუთხარი ვიყოთ მაგრა და მე ერთხელაც მოხდა ისე რომ ხო რაღაცნაირად ისეთ პერიოდში თითქოს პირველად რო ქენი არ მომეწონა ანუ პროსტა დაიმთხვა ცუდ პერიოდს დაიმთხვა ჩემ ცხოვრებაში მაინც ჩემი გადაწყვეტილებაა და ეხა არაფერს არ გავუპივარ უბრალოდ მართლა ძალიან დასუსტებული ვიყავი და ну აი ეგ და პირველად არ გამისწორდა და სულ იმას ვამბობდი რომ მე თქვი აი როცა თქვა ფხიზელი ვარ ანუ სულ გადაობ სულ ცოცხალი ტიპი ვარ და ეს ეხა ამის ქვეშ კიდე მე თქვი ну აი ხავი ესე ვეღარ უმრობდი ვეღარ ხადაობდი აი ეს სიგარეტს ვეწევდი ღერზე და ვიყავი ეხა რაღაც წამოწყობილი და რაღაცა მაგრამ არ გამისწორდა და 6 თვე გავიდა და მე კიდე სხვა რაღაცა პრეპარატი გამასინჯეს და ну ბოლოს დამაგდო რა
მე შევყევი ჯერ თითქოს ისე რომ მე რა მოდი ახლა შევეშვი მე ეგეთი არ ვარ სამაგეროთ მე აი რაღაცა კიდე სხვა ტიპი ვარ ხარ ან ჩემი ცხოვრების წესი ეგ არ არის თუ რაღაცა მაგრამ შიში მაგერს ხრება პერიოდოზი თქვა ან რუსეთში თავიდან ძალიან გიშინია კი თავიდან ძალიან მე ხრება მაგრამ მაინც ჩემი აზრით მე რაღაცნაირად კი მაგარი გადარჩენილი ვარ მაგრამ მეორე მხრივ ძალიან კიდე ხანდახან ფრთხილობდი ხოლმე რა, ანუ აი მაქსიმალურად ვცდილობდი რომ რაციონალური ყოფილიყავი იმ ამბავში რა, ანუ თუ არის ეგ შესაძლებელი, რომ აი რაღაცა ეგეთი დოზის გადაცემა და რაღაცა არ ყოფილიყო, აი მაგას ძალიან ისე იმაშრებოდი, მაგრამ როცა ძალიან გაგექცევა, მერე უკვე უკაკუნებ ისეთ ადგილს, სადაც ვერაფერს ვეღარ აკონტროლებ. აი ესე, ანუ გაგიმართლებს და გადარჩები ან არა, იმიტომ რომ ხარ ავტოპილოტზე თვით განადგურების. აი ესე მიექანები რა. რამდენი ხანი იყავი? მიპასუხე. რამდენი ხანი ვიყავი? როგორ? მაგ მდგომარეობაში. არასიფხიზლე. არასიფხიზლეში ძალიან დიდი ხანი. ანუ 25 წლიდან რომ დავიწყე, მას მერე, ხო, უმეტესობა, აი თუ არ ჩავთვლით ბოლო რამოდენიმე წელს რა. ესე რომ ქუჩაში დავდიოდე და აი რამდენი წელზე ამბობ? ძალიან დიდი ხანი გამოდის. 10? მეტი, 15. მაგრამ ეხლა ამ 15 წლის განმავლობაში 15 წელი სულ მომხმარებელი არ ვიყავი. ანებებდი ვიწყებ შემდგომ ყოფილა პერიოდი 2 წელი შევშვები, მე ისე დავბრუნდები, ან 2 წელი შევშვები, დავბრუნდები და ასე შემდეგ რა. მაგრამ 15 წელი ეს სულ აქტიურ ფაზაში იყო რა. დანებება, იცი რა ხანდახან დანებება არ იყო და რაღაცა ახლა დავლევ მაშინ თუ რაღაც, მაგრამ აი ეს 15 წელი შემიძლია თქვა, 12 მაინც იყო ძირითადად არაფხიზელი მდგომარეობა რა. ძირითადად ხან რითი. ანისთან ქორწინება დაგეხმარა იმაში რომ კი. ანუ იცი რა არის? ჯერთი ანის ისეთი რაღაცები ჩემთვის გაკეთებული, რაც ხო, რა ჩემთვის მესმის რომ სხვა ადამიანებსაც უყვართ სხვა ადამიანები და ბევრს ძალიან ბევრი რამე გაუკეთები. ამიტომ ისე არ ვიტყვი რომ თითქოს ანის გარდა რა ვის არ გაუკეთები, მაგრამ ჩემთვის პირადად ეგ არის, რა გითხრა. ანუ მას მე ყველანაირ მდგომარეობაში დანახევ ვყავარ რა. ყველანაირ მდგომარეობაში. და ყველაზე რთულ ადგილებში იყო ჩემთან ერთად რა. ყველაზე რთულ. მაგრამ ანუ ყოველთვის ჩემი აზრით ani ყოველთვის ჩალიჩობს იმას, რომ მე ვიყო საკუთარი თავის უკეთესი ვერსია რა. მე ესე ხედავს შენ. ხო, შენ მეს ხედავს რა. სანამ ხედავდა რომ შენში ის ნაპერწკალი არსებობს, რომლის გაცოცხლება და გადიდება შეიძლება, ამიტომ იმას ეჭიდებოდა და ჩემ გაურებასაც ხედავს, ჩემ მინუსებსაც ხედავს და ძალიან ბევრ ამას ხედავს რა და მიღებული ვიყავარ ისეთი როგორიც ვარ. რა თქმა უნდა, ეგ იმას არ ნიშნავს, ან თვითონ არის ძალიან ისეთი შიდა დისციპლინა ძალიან და ისეთი და რასაც აკეთებს ყველაფერი და რომ კარგი იყოს და ნუ ძალიან ისეთი ადამიანია რა და მაქსიმალისტი და ზუსტად იმიტომ ჩემი აზრით რომ იცის მე რა შემილია და ნანახი აქვს და თან კიდე იცის რომ როგორი მცნობიარე ვარ, როგორ განვიცდი რაღაცებს რა, რა თქმა უნდა რომ მცნობიარე ხარ ძალიან? აი ეს დაფარულია იცი? ალბათ ხო. დაფარული არის, მაგრამ ძალიან მცნობიარე. ნუ ხა იმას არ გულისხმობ დეპრესიის დროს ერთხელ ამეტირა როგორ რაღაცას იცი? ახსოვს რეკლამა რო იყო რაღაც შამპუნის. Mr. Johnson, დედა ჩემი ისევ ხმარობს ჩემ შამპუნს და მე თქვია Mr. ატოტო ტიროდი. მაგრამ მაშინ თან დეპრესიაში ვიყავ. მაგას არ გულისხმობ. შენ დეპრესიებს როგორ უმკლავდება? აი ხასიათის ცვლილებებს, ცვალებადობებს, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ცვალებადი ხასიათი. კი. ჩაკეტილობის პერიოდებიც გაქვს, ძალიან გახსნილობის პერიოდებიც. იცი როგორ ვარ, ან ძალიან ესე ვარ, ან ძალიან ის კონტრასტული ის არის, რაღაცა ის მიუხედავად იმისა, რომ დედას ვიცავ, სულ იმას ვიძახი, რომ ყველაფერი არის ბალანსის თემა. ამისი ჯერა 1000%-ით, რომ აი ეს არის არა მარტო რაღაცა ფილოსოფიური გამონათქვამი, რომ შუა ოქრო შუალედი და რაღაც, მაგრამ ჩემი აზრით არის ძალიან პრაქტიკული რამ ყოველ დღე. ბალანსის შენარჩუნება რა. ამითი კაი ტიპობის თემა კი არ არის, ეგ რო აი თქვენ ყველანი ერთი იქით აი მე დაბალანსებული ვარ კი არ არის, მაგრამ ანუ რეალურად რა ყოველ დღე აი ძალიან დაგეხმარება რა. თუ შეიძლება რომ ის რაღაცა ბალანსი იპოვო ხომ ყველაფერში და დაინახო რაღაცა სხვისი პერსპექტივითაც რაღაცეები. ვაფშე მაგას რო ყველა ვახერხებდით. დღეს სხვა მოცემულობა გვექნებოდა მათ შორის ქვეყანაში სამწუხაროდ. და როგორ უმკლავდება შენ არაბალანსირებულ
ხასიათს? როგორ უმკლავდებოდა, ხანდახან ძალიან მტკივნეულად და ჩვენც ხანდახან გვიჩხუბია და ჩვენც რაღაცნაირად გაგვჩენია ეჭვები და თან არ დაგავიწყეს რომ მშობლები ვართ, ხო? ანუ და მშობლები რო ვართ კიდე სხვანაირად ფიქრობთ, ასე ვთქვათ რა, მაგრამ როცა მშობლები ხართ, თუნდაც რაღაცა ნაჩხუბრები ხართ, ან სერიოზული კონფლიქტი გაქვთ და შეიძლება აი რაღაცა დაშორებამდე მიდიხართ ან რაღაცა ეგეთი, მაგ დროს ხათაშორის არ არის ისე რომ მხოლოდ ერთად ყოფნა არის გამოსავალი რა, ანუ ხანდახან არის ისეთი სიტუაცია, რომ თქვათ ბავშვისთვის შეიძლება ჯობდეს რომ ცოტახანი პაუზა მაინც იყოს და ასე შემდეგ. ხო და ანუ რა აღარ ქონია, მაგრამ ანუ მე არ ვიცი რაღაცა, რაც ჩვენ არ გამოვიარეთ და ნუ ეხლა ძალიან დიდი მადლობა სამყაროს იმისათვის, რომ რაღაცა კოშმარები არ გვანახა, კაცო მაგას არ გულისხმობ, მაგრამ ბევრი გამოწვევა ვნახე ცხოვრებაში ერთად ვნახეთ და დღეს ძალიან ბევრ გამოწვევას უმკლავდებით ერთად და თან ყველაზე დიდი გამოწვევა ამ დროში, განსაკუთრებით ამ დროში არის ბავშვის აღზრდა. ისე რომ ჯანსაღი ფსიქიკა გქონდეს, ისე რომ ჩვენ რაც გამოვიარეთ რა ბავშვობაში ტრამვები გქონდა, ის არ გაიარონ, ეგ და ამავე დროს მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ნუ ლაღები თუ არა სიყვარული იყოს რაც შეიძლება მეტი ჩვენში, იმიტომ რომ ბავშვები ძალიან გრძნობენ თუ არის ფალში. აი ძალიან გრძნობენ ტრაქს როდის ათამაშები იციან ზუსტად. ამიტომ თუ ნაღდი არ არის, მე და ანი? კი. აი იმენა მეგობრობ კი არა, ანუ აი იმდენად ყველაფერი იცის ჩემს შესახებ და მეც რო აი მეგობრობაც ნუ ხო რა, იკარგებას ხო მეგობრობასაც ვერ დავაყენე. აი სულის მეგობარია, ხო? კი. ჩუმად ერთად ყოფნა. თვითონაც უთქვას ჩემთვის, რომ აი ხანდახან ისეთი ხარ, რომ აი მეთქი, აი ესეთი კარგი როგორ არის და ხანდახან ვიფიქრეო, რომ აი ესეთი ალე როგორ არის. ნუ აი ყველგან არის, ყოველთვის არის. მაგრამ მე ეგ მიყვარს, რომ ორივე მხარე იცის და უყვარვარ და რაღაცა. ორივე უყვარს, ხო? მეორეზე რა გითხრა, მაგრამ მე უყვარვარ მართლა. სიყვარული შენი აზრით ბევრჯერ მოდის? იცი რა არის სიყვარული საერთოდ ესეთი თემაა რა, ანუ აი მაგალითისთვის სულ ფიქრობდი რომ ქალის სიყვარული გარკვეულწილად და არ წყვილი სიყვარული რა, მნიშვნელობა არ აქვს ქალის და მამაკაცის სიყვარულის. როდესაც წყვილს ერთმანეთი უყვარს, მე სულ ფიქრობდი რომ აი შეყვარებული ადამიანისთვის ეს სიყვარული უნდა იყოს თითქოს რაღაცა აი რაღაცა პორტალივით რა, რომელიც აი რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი რამ ხო, რომელიც თითქოს სამყაროს კიდევ უფრო გაახლოვებს, იმიტომ რომ შენ როდესაც აი შენში სიყვარულია, თითქოს გულის კარგა ღია, ხო? და რაღაცნაირად ის და აი ამ დროს ამ სიყვარული, მაგიტომაც არის რომ მე დადიხარ მე რა, სილამაზეა, რაღაც ყველაფერი გელამაზება, მაგის შედეგია რა, იმიტომ რომ სიყვარულს ძალიან დიდი ძალა აქვს და ხო, ანუ მე გკითხე, რამდენი შენ ბევრჯერ მოდის სიყვარული? ხო. მე რაღაცა პოლიტიკოსივით რო ვირიდებ ხოლმე კითხავს, არა უშავს. ისეთი გრძნობა კიდევ ერთხელ, რომელიც გაქვს შულთან მიმართებაში, თქვა ჩემ გულისხმობ წყვილთან მიმართებაში, ხო? ხო, ანუ აი ბევრჯერ რო ყარებიათ. მე ცნების გჯერია, გჯერა. აი მაგ ცნების გჯერა, რომ აი ბევრჯერ ყარებია რა ადამიანს. არ ვიცი, იცი? არ ვიცი, იმიტომ რომ აი ადრეულ ასაკში მაგალითად ახლა 14 წლის რო ხარ, ეგეც ხო სიყვარულია რა. მაგრამ შეიძლება მე უკან არის ხო რომ შეგიფასებია, მიხვდარ ხო არა, ხო, ნუ ეგ სიყვარული როგორ არის? როგორ არ არის? ადამიანი იმ მომენტში არა, გონია რომ უბრალოდ ძალიან მძაფრ ემოციებს იწვევდა, მაგრამ ეს დროში მე მგონია რომ სიყვარული დროს უძლებს. და 14 წლის ასაკში შეყვარებული ადამიანი მგონია რომ ვერ გაუძლებს. ხო არა, მე რას გულისხმობ, ვიცი რომ ანუ ემოციათან მე მგონი ესე იგი არის შემთხვევები რომ მაგალითად 18 წლიდან ერთმანეთს იცნობენ კი არა, რა მე-7 კლასიდან კლასელები იყვნენ და მე დეჩემ 16-ის იყო და თქვენ და ერთად არიან გიჟდა. ხო და მე შეიძლება ვიძახ. ხო და მაგ ნახე? არა, სხვაელთას ვამბობ, ერთხელ უყარდათ მათ. ნუ მაშინ ჯერ უციფარია შეიძლება ის სიყვარული ხო და მაგიტო ვამბობ რომ ანუ გააჩნია როგორ შეხედავ რა. აი შენი სიყვარული ხა ჩემ შემთხვევაში მომფანო, ხო? ჩემთვის ეს არის ნამდვილი სიყვარული. უბრალოდ ამ ძალიან მიჭირს ამ თემაზე საუბარი, იმიტომ რომ ნუ მაინც მქონია ადრეც ურთიერთობა, ხო? მაგრამ აი არ მინდა რომ ისე ცუდად გამომივიდეს. ჩემთვის ხო, ნუ ანია ხა. ჩემი ცხოვრების სიყვარული
როგორც ასე ვთქვათ, სიყვარული რა. მაგ ამბავში გეთანხმები, რომ არ ვიცი, იცი, მომისმენია ისეთი ადამიანებისგან ისტორიები, როდესაც მართლა გულწრფელად უყვარდათ ადრეც. და მეც და რა ვიცი, ერთად ანუ რა გულისხმობ, ანუ მეგობრობა ვიღაცებთან მეგობრობაში გადაიზარდოს ხო რაღაც შემთხვევებში და მართლა გულით უყვარდათ ისიც. მაგრამ ნუ როგორც ჩანს რაღაცები ხანდახან სრულდება და ეხლა შენ რასაც ამბობ ის აბსოლუტური სიყვარული თუ რაღაცა მან თუ შეხვედი, მე შეიძლება უკვე ადამიანი კი არა საერთოდ გასხიოსნებული ხარ, მაგრამ ხო, ეგ არის ძალიან მაგარი ემოცია. მაგიტომ ამბობ რა, ანუ ერთი ადამიანის სიყვარული, როდესაც ის ნაღდია, ის შენში პროვოცირებს, რომ უფრო მეტი გიყვარდეს, უფრო მეტად შეგაყვაროს სამყარო, უფრო მეტად დაგანახოს მისი სილამაზე, ვიდრე თქვათ უფრო დაგდგუნოს, ჩაკეტოს, მოიკეტო, ჩემია, ხვდები და რაღაც რა. თუმცა ნუ ყველაში ზიის ეგეთი მესაკუთრე, ხა ეგეც მესმის, მაგრამ ხარ მესაკუთრე. მეც ვარ მათ შორის, როგორც მე მგონია, რომ ყველა ადამიანს აქვს ამისი მონაცემები, უბრალოდ აი ჩემში ახლა რო გითხრათ, ამძაფრი არ არის, მაგრამ არის. ეჭვიანიც ვარ, მაგალითად. ანუ რას გულისხმობ, იცი, ეჭვიანი ახლა საფუძვლოდ კი არა, მაგრამ ახლა ნუ ეჭვიანობა სასიამოვნოა, ისეთი რა, დოზირებული, ეგეც რატო გახარდო? რა პონტი ახლა ეგეთი გადარეული არა ვარ, მაგრამ ანუ რაღაცეებში თუ არ მესიამონება ყოველთვის ვამბობ ხოლმე. მე რაც მაგ ვერ ვიკავებ რა, შემიძლია. შეიძლება სამსახურში რაღაცაზე ნერვები მომიშალოს და არ თქვა, მაგრამ ურთიერთობაში პონტი არ არის. საათი ვერ გავა ისე რომ აი რაღაცა მიდევს და ვერ თქვა, ნუ დავაბრეხ. ეგ თან ძალიან მაგარია, მაგრამ თან აფექტში იძახი პირდაპირ. არა, ანუ თითქოს აი ეგრეა რა. აი სულ მგონია რომ ამოვიღო და თქვა. ეგ ძალიან სწორი არ არის? ხო, არ ვიცი, ალბათ, მაგრამ ნუ ხანდახან ჯობია კუმოს ადამიანმა. ხო, ალბათ შეიძლება ეგრეთ ითქვას, იმიტომ რომ იცი რა არის? აი ჩემ თავზე ვმუშაობდი ერთ პერიოდი, მაგ მხრივ რომ ცოტა პაუზები გამეკეთებინა ხოლმე რა, როცა ვსაუბრობდი ხოლმე, მე აი სანამ რაღაცის თქმა ხო მინდოდა და მომივიდა თავში და ხანდახან პაუზას ვაკეთებდი რა, იმისთვის რომ ჯერ გამერკვია რომ კიდევ ვინმე ხო არ აპირებს ბაზარში და ძალიან ვიცოდი გადაფარვა რა. და მეორე იმიტომ რომ ხო რაღაცნაირად დამელაგებინა ეს ნამდვილად მოსულა რო ვთქვა. ეხლა მე სხვათა შორის როცა უკვე ტელევიზიაში იწყებ მუშაობას და თუნდაც YouTube კონტენტს აკეთებ, მე უკვე ავტომატურად თითქოს აკეჩვევი იმას, რომ რაღაცებს ისე უნდა თქვა, რომ რაღაცები არ თქვა. ხო ხდები და მე უკვე ცხოვრებაშიც გადაგდის და შეიძლება სადღაც გეხმარებოდეს, რომ აი პირველივე თავში მოსული აზრი არ თქვა რა, იმიტომ რომ ჩვენ აქ ყველაფერს ვერ ვიტყვით ხანდახან რა. ეგ იმას არ ნიშნავს, რომ რაღაცა თავისუფლება გვაქვს, უბრალოდ ვიღაცებს უფრთხილდებით მაგითი, ხო? უფრო ამას გულისხმობ რა, რაღაცა ვიღაცის ასე. მოხსენიება იქნება თუ ისე მოხსენიება სადღაც. რაღაცა და ამიტომ ამბობ რა, რომ შეიძლება ჩემი ცხოვრებაშიც გადაგვდის და უფრო მეტად დაკვირვებით ვარ რა ვთქვა და რა არა. ხალხს გონია რომ შენ და ანი ჩემი ცოლის დაქალებიდან გაიცანეთ ერთმანეთს. არა. მაგრამ ხო, მაგრამ ძალიან სისაყვარლე იყო პირველი ჩვენი სცენა ერთად. უკვე შეყვარებულები იყავით მაგრამ ხო, დაახლოებით ალბათ წელიწად ნახევრის. ხო, სადღაც ეგრე. და ერთად მონაწილეობდით და ის იყო ნინი, მე ვიყავი შაგუ, ის იყო გარეუბნელი, მე ვიყავი ვაკელი. და მინახამან და ვინახამა ხოცი თვალს. მაგრამ მიყვარს ეგ სცენა სხვათა შორის. რაღაცნაირი მუსიკა ადევს და პერიოდის ისეთი იყო ჯერ კიდევ აი ჩეცდ რაღაცა გადაღებები მიდიოდა, სხვანაირად ლაღები ვიყავით კიდე და აუ მე ცოტა ხო დამძიმდა და კარგად მახსენდება ძალიან ეგ პერიოდი, მაგრამ იქიდან არ გაგვიცნია ჩვენ. ჩვენ ერთმანეთი გავიცანით. ეგ ყველა მიცის უკვე რო საიდან გაიცანით? აზე არა ვარა. მე მგონია რომ ყველას მე ეგრე მგონია რომ ჩემი ცოლის დაქალებიდან გაიცანით. არა, მე ჩვენ გავიცანით ერთმანეთი, იყო ეგ ჯაკო FM-ი, იმ ჯაკო FM-ში მე დავიწყე მუშაობა, ეგეთი რაღაცა ის ჰქონდათ რა, რაღაცა რუბრიკასავით, რომ ყოველ თვე წამყვანი ეცვლებოდათ რა, მაგრამ თვის განმავლობაში დაახლოებით 8 ჯერ გიწევდა მისვლა რა მინიმუმ. და ნუ აი მაგ დროს ვიყავი ეს თანა წამყვანი იქ ორი გოგო იყო, ვიყავი მე, კიდევ ერთხელ რეჰაბის პერიოდი მქონდა, ძალიან მაღლა ვიყავი კარილოთ, დავარდი და აი დავარდნის დროს საქმე არ მქონდა მივედი. და მაგ დროს ანი ისე მოხდა რომ თქვენი თეატრიდან იყო სტუმრად, რაღაცა ცოტნეც იყო სტუმრად ანუ მაგ თეატრიდან და სხვაებიც მეგონი 1-2 რაღაც ეგეთი რუბრიკა იყო და მოვიდა ჩვენთან და რომ შემოვიდა ანუ ისე მომეწონა რა
რომ ტელეფონში ვარ რა ესე რა და შემოდის და ძალიან მომწონს რაღაცა ნიკოლ კიდმანივით რომ შემოვიდა და ესე ხო და რო ავხედე ისე მომეწონა რა ეგრევე დავიხედე რა და ოღონდ მე ისე დავიბენი რომ სტუმარი რიყო ვიცით მაგრამ რაღაც რაღაცა ისე მივესალმე რა და მაგრა არ გაუსწორდა და არ დავევოს ისედაც არ ვევოსებოდი მანამდეც რაღაც ბანძა თამაშობდი შაბოს რო დაიწყე თამაში თავიდან მარსაშინელება ვიყავი და ანუ ძალიან უცველია და მაგონჩიც არ ვევოსებოდი და ხო ანუ იქ რომ მოვიდა ამაზე კიდევ უფრო ნერვები მოეშალა და მე ეხლა იმის დროს ძალიან ჩავსაყვარლდი ეხლა რა ინტერვიუს დროს და რაღაცა დავიწყე ის მე კიდე რაღაცა იქ რაღაცაზე მადლობა გადაუხადე მე კიდე რაღაც ინციდენტი და გავიდა მე თვეები და რაღაცნაირად მიწერე მომწერა რაღაცები გავიხსენეთ რაღაც 1-2 ისა და შეიძლება შეინახო რაღაცა თეატრში მოვიდე რაღაცა მივედი თეატრში ჩეხოვი იყო პირველი სადაც თამაშობდა ესე ფარფატა თეთრი რაღაცნაირი და მეთქი ე გოგო ჩემ ფილმინა იქ რო არ წონა და წრუწუნაში იმაში რა ქვია პარტახშიც თეთრი იქაც ხო ისე სხვათა შორის ერთ-ერთი მე ხელოვნური კომაში ვიყავი რა აი დამოკიდებულების მოსახსნელად ეგეთი მეთოდია რა უკეთებენ ხელოვნურ კომაში ხარ რა და ნუ 6 საათი კომაში ხარ და რო დგები აი ეს ლომკას რო ეძახიან იდეაში თითქოს გადაგდებული გაქვს მაგრამ ნუ მაინც რეაბილიტაციაა კიდე ნუ ჯოჯოხეთი ხო და ნუ ხელოვნურ კომაში იყავი თეთრზე ხო თეთრი ეცვა თქო მაქედან გადახვედი პარტახშიც ხო და მოკლედ ხელოვნური კომა რო გავიკეთე თურმე ოპერაცია ეგეც ოპერაცია ჩათვალე ოპერაცია რა და პოსტ მდგომარეობა ისეთი რომ გარიგულად ჩუყებული ხარ რა და ყველაფერს იგეტირება დაჟე რაღაცა კომედიები ქონა ხოლმე ჩართული Ice Cube-ი რო თამაშობს რაღაც ჩიკაგოში ბარბერშოპი აი რაღაცა ბანძი აი კაცები პოებენ და შენ ჰაჰა რო იცი რაღაცა და იმაზეც კი მეტირებოდა ხოლმე და პარტახზე რამდენ სტიროდი იცი რომ შენ მოკლეს კაი დამშვიდი სპექტაკლია მეუნება რაღაცა მეთქი აი გახსოვს იქ ძალიან თურმე სიმპტომატური ყოფილა რა მეთქი დაურიგე მე ბიჭო შტოპა ხომ აქ მეთქი და არ ჩვეულებრივი ამბავია რა ყველაფერს სტირი ხარ ეს ნიჭი სხვა შორის გარდასახვის რომელიც შენ გააქვს პერსონაჟი ხა ისეთი შექმენი რაც მაქვს რა ნაწყვეტები ნანახი რა რაღაც მომენტში დარწმუნებული ვიყავი რომ ეგეთი ხარ ეგ ძალიან მაგარია ანუ ეგრე მსახიობზე ეგეთი შეგრძნება მქონდეს ეგ შენი აზრით აი რაღაცა რთული პერიოდების როცა შენ საერთოდ დაკვირვება გიყვარს ადამიანებზე და რაღაცა ხო თითქოს აი დაკვირვების მეშვეობით ახერხებ გარდასახვას კი მე სულ ეგრე ვიყავი კიდევ ერთხელ რო ვიკრიბებოდით ხოლმე მეგობრები და თქვა დავჯექით რა სადღაც კაფეში ვარ და ახლა ერთმანეთი მოგვენათ რომ ბაზრობთ ანუ მე სულ ვიყავი ნახევრად აი სულ რაც გოგო ბიჭია და იმას ვაკვირდებოდი ბიჭი როგორ მაბლაყინწობს და იქ გოგო რაღაც თქმებს როგორ იმაშრება და იქ საჭმელებს როგორ უკვეთა მე როცა კი მე მინდა საკაცური ხვდები და რაღაცები და აი მაგერს ნელ-ნელა იმაშრება მე დეტალებამდე ჩადიხარ და მე აი გვერდიდან ისეთი სასაცილო თან ძირითადად უფრო სასაცილო როცა ხმარ გესმის რა და ეს ბიჭი რომელსაც ხმარ ისმის სადა მე აი ხო რა და სულ ეგრე ვიყავი რა ფეგურს რო თამაშობდი რამდენი სამი კაცის გარდა ყველას პაროდიას ვაკეთებდი ყველა მწვრთნელის პაროდიას ვაკეთებდი მაგრამ მე ძალიან ცუდი როლი თამაში ესწნელი მეუნებოდა იმის პაროდია გააკეთე ის მეუნებოდა ამის პაროდია გააკეთე ანუ როგორ თამაშობდნენ მანერა და აი თელი სამეზობლო და ანუ ძალიან ისეთი ტიპი ვიყავი აი მაგ დროს ვიყავი აი ძალიან ღია მაგრამეტი და ყველაფერი აკომპლექსდი არა ის ანუ მომერი და არა ის როდის დამიწყო ვერ ხვდები აი როდის მოხდეს როცა მე მართლა გამივიძახდა რა იმიტომ რომ მე არ დამოვიწყდება მამიდა ჩემი არის სიყვარული ყველას უნდა სცენარისტი რა ციცი ბეროშვილი და მოკლედ წამიყვანა ერთხელ კინოთეატრში დიღომში რა იმაში რა კინოფილმი კი არა კინოსტუდია ხო ქართული ფილმი ხო წამიყვანა იქ და რა დროა იცი და აი ვინ იყო კახი გავსაძე იყო გივი ბერიკაშვილი იყო სპირალში რო თამაშობს ლევან ჩანეიშვილი და აი რაღაცა ძალიან კორიფები აქ რო იძახენ აი სასტავი რა და უცებ მე და ავა მიდი შევარდნაძე და თან ახლა პატარა რო ვარ და შევარდნაძეს გაცინე ისეთი პონტია და მე გამორიობა მეგობრებო რაღაცა და თან აი პატარა რო ხარ ახლა იქ 12 წლის რო და იცინოდნენ მაგრამ ვაფშე არ მქონდა რა არანაირი არც კომპლექსი არც და სურვილი რომ მსახიობი გახდე
არც სურვილი რომ სურვილი მქონია კი რომ მსახიობი გავხდე. შენი თვისებები რომელიც აი შენში ძალიან არ მოგწონს მითხარი. ეს არ ვიცი მომწონდეს თუ არა, მაგრამ წენა განამდის მალე. რო ბრაზდები რაღაცებს ვიცახი, რომ აი მას ვიზავი, იმას ვიზავი. აუ, მაგათ ნახე თუ რაღაცა როგორ ვანანო თუ. აუ, ერთი დღე და მე აი რაღაცა მეთქი თან თუ ქორა. არ მიყვარს აი თუ არის და ხედავ იმას რომ სიტუაცია შესაძლებელია რომ დაალაგდეს იმითი არასდროს არ მიკაიფია რომ აი იყოს ესე არ ზოგს ევასება რა ეგ აი რაღაცა მუდმივად დაწაბული რომ აი მან ხედავს რომ თავისი სუპერვერსია ეგაა ხდები და ანუ თუ ეჩითება ხო ეგ არის თუ არ ეჩითება თვითონ პროვოცირებს რომ ეგეთ სიტუაციებში გაიჩიტოს და ხო ხდება მაგი ცხოვრობს რა ვოლკია რა მაგრამ მე ხა ისეთ კონჩი რაღაცა ძალიან თუ ხედავ რომ რაღაცა თავად არ მიყვარს ეს რაღაცა კარების მოჯახუნებები ერთმანეთისთვის და მოვიდა და რაღაცა აი ეს მოვიდა მე წავედი და რაღაცები არ მეოსი ხო ერთი ეგა რომ და ეგ სხვათა შორის კიდე შეიძლება ძალიან ხანდახან არ იყოს კარგი ახსნის პონჩი იმიტომ რომ ხანდახან არის მნიშვნელოვანი რომ დისციპლინა და სიმკაცრე იყოს რომ ბავშვი ყველანაირ გზებს პოულობს ой ბავშვის გზებს გადაგდის ხო წენა ხო ხტები და ანუ მე შეიძლება რაღაცა უთხრა რომ ესე იქნება იმიტომ რომ იმ დროს ესე ხარ და მე რო გადაგილის ამ სიცოცხლეებში შეიძლება დაუთმო და მე შეეჩვევა ამას რა და მე არ არის კარგი რა იმიტომ რომ თანმიმდევრული აღარ ხარ და ანუ მოკლედ ჯობი ეგრე არის ერთი ეგ თვისება მეორე თვისება არის რომ საშინლად მეზიცხება წაგება მაგრამ ესეც არ ვიცი ხა მიყვარდეს თუ არ მიყვარდეს მაგრამ არც ერთი თვისება რაც შემოთვლი არ არის იმენა ცალსახადსუდი ხო ცალსახადსუდი არ არის მაგრამ იცი რა არის ანუ აი ეს რაღაცა მანდაც ალბათ ბალანსი არის საკონელი და მე ვთვლი რომ თუ ბალანსი არა გაქვს ძალიან ისეთია რა დამღლელია რა და ეგ ორი თვისება ერთი თვისება იცი რა არის კიდე აი და ძალიან ბევრჯერ წინ დამხვდა რა ანუ ადვილად რაღაცა ისე მინდა ხოლმე ადამიანებს გაუზიარო აი თქვა რაღაცა მინდა რომ გავაკეთო რა და არ არის ეხამთლად ისეთი ადამიანი შეიძლება რომელთანაც ყოველდღიურად რომელსაც აი სუპერვენდობი არა მაგრამ მაინც რა აი შეიძლება ვიცი რომ დაჟე ვიცი კიდევაც რომ 20% არის რომ მე წავიდეს და იგივე გავაკეთოს ან რაღაცა ისეთი იქნას რაც არ მინდა მაგრამ აი მაინც სულ რაღაცა მინდა და თან კიდე გინდა არ გინდა მიუხედავად იმისა რომ ხშირად სხვები გამეკრიტიკებია სულ ვცდილობ რომ რაღაცა სხვის დადებით რაღაცა საწყისებისკენ იმიტომ რომ მაინც ფიქრობ რომ ყველა თავიდან ნახე ბავშვი როგორი იყო ის სიცხოტრამი და ამიტომ აი და ხო რაღაცა ეგრე უდგები მაგრამ მე წინ ხდება кайგე იმიტომ რომ ეს შენ გინდა ამოიღო მაგრამ მაშინ შედეგისთვისაც ბზად უნდა იყო რა ხა და თუ უზიარებ მაშინ დაუშვი ისიც რომ შეიძლება რაღაცა ისეთი მოხდეს თუ არა და შეიკავე და მე კიდე ვიცი რომ ჯერ გავაზიარებ და მე იმას ლანძღავ რომ მეთქი აი რა პონტია თუ მე გენდი მარეშე ბავშვების ტრამვებში ვახსენებ ბავშვების ტრამვები გააქვს კი კაცო ძაფრი რამე გააქვს რამოდენიმე მაინც რომ მითხრა იცი რა არის კიდევ ერთხელ ანუ ბევრ ამას ეხლა უფრო ხდება ახლა მაშინ ვაცნობიერებდი იმას რომ იქ რო სამოქალაქო მიყურს თავზე და იტყვიების სვენა რო იყო ჩვენ თამაშობდით ფეხბურთს აი გროხუნში წარმოიდგინე რა ვაკეში იფსიძეზე და თან კიდე სკოლაშიც რო წავსულვართ ხოლმე აი გზაში აი კალაშნიკოვის ტყვიები და მე მიქონდა და ხან ცვლიდით ერთმანეთში და ხან ის უფრო მეტი აქვს და რაღაცები თან სკოლაში რო შუშები ჩამტრეული ანუ მე 6-ში სწავლობდი პროცესზე რა და ეს ფეჩი და ხო აი რაღაცა ზოგადად ბიჭობათან და აბა იქ და იმ ბიჭმა უნდა აი სიგიჟე რა იმიტომ რომ ეს ბავშვები უყურებდნენ იმ სიგიჟეს საგიჟეც რაც ხდებოდა ზოგთან ოჯახში ზოგთან ზოგადად ქვეყანაში ხო და ნუ ეგებს გავსი ტრამვები გაქვს მარტო ანუ შიდა ამბები ხო ანუ აი ნახე ერთი ეგ მეორე მაგალითად თითქოს ჩემ რაღაც მომენტში რო ვთქვი რომ მორიდებული გავხდი მეთქი ძალიან აი ეგრე იყო რაღაც წრეზე დავდიოდი და რაღაცნაირად ხინჯად ჩამრჩა ის რომ რაღაცა მომერიდა და მოვიკონე რომ ვერ მღეროდი რა ანუ რაღაცა პარტიების შერჩევა იყო და ისე ვინერვიული რომ თქვი რომ არ მაქვს მეთქი რა ხმა და ესე მივედი რა ხო ხტები რომ აი ოღონდ ის არ დამეწყო იქ გოგო შენი ისი იყვარულით თუ და მაგრამ რა გამიტყდა ისი განა მიწუნა და წუწუნას პარტიის სიმღერა მინდოდა რა მაგრამ ჩემ თავთან გამიტყდა რომ ანუ ვერ გადავლახე რაღაცა არა მარტო ის რომ მე მღერა არამედ ის რომ მე თქვა რომ არ მინდა თუნდაც რა
ხო ხდები და ეს რომ დამჭირდა, ხო, ძალიან გამიტყდა. იყო ეგეთი შემთხვევა, რომ ერთხელ მანქანაში ვიჯექი და რაღაცას ღიღინებდი იქ წინოთი მომღერალი ქალი იყო რა. ჩერქეზეთში ვიყავით რა, და ჩემი ჩერქეზია და იქ რო ვიყავით, ეს ჩერქეზი მომღერალი ქალი იყო და საერთოდ არც მიფიქრია მასზე, მაგრამ გზაში იმდენი ხანი ვიყავით, რომ ფანჯერად ჩამოწეული მქონდა და მღეროდი. და მაგ დროს რაღაცნაირად რომ მღეროდი, დედაც შემომთხა, რომ გაჩვენდი არ გამოგდისო თუ რაღაც ეგეთი და ეგ ჩამჩა ძალიან ცუდად. ერთი კიდე ძალიან ცუდად ქონა ჩარჩენილი მამაჩემთან იყვნენ და დედაჩემთან იყვნენ მეგობრები და რაღაცა ჭორავდნენ რა. და მე აქეთ ოთახში ვიყავი და ძალიან პატარა ვიყავი ახლა ხან ეგ ციცურელეს ვაკეთებდი რა, მე მგონი 4 წლის, 3 წლის და უცებ ავდექი და აი ტყემ იმას ჭამდი რა, კარტოფილს და ტყემას თუ რაღაცას და კარტოფილი რო ჭამე ტყემალი დარჩა და აი რო შევარდი, დავიწყე იმათ და ამ თებშის ლოკვა რა, ვითომ სასაცუ გასავი თუ რაღაცა და მამაჩემ მოძა დადის გიგიგიგ თუ რაღაცა და შევედი აი როგორ გამტყდა იცი რო აი რო არ გაიცინეს და ეს რო არ გაიცინეს ერთი და თან აი პირიქით ვაფშე სხვა მოლოდინით რო შედიხარ და უცებ აი ძალიან გაბანძებული რო გამოდიხარ ეგ პონტია პატარა იყო ძალიან კუნულია რა ხო და სტაბილიზების მოხდენა რო გინდა ეგ არის ალბათ აი ერთ-ერთი ყველაზე მურტალი რამე და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ აი მე სუცდილობ რა ჯერის რო რაღაცებს ვეუბნები ხოლმე არ უთხრა მე შენით ვამაყობ ან რაღაც იმიტომ რომ მე სუ ექნება მოლოდინი მეთქვა ხა გაიგე და შენ რაღაც მომენტში მე ესე იგი ახლა არ ამაყობ გაიგე რო ვეუბნები ხოლმე კიდევაც რომ აი მეთქი ყოჩაღ რა კარგად გააკეთე რაღაც ახლა დადი სპორტში შევიდა ისმის მაგრამ იმასაც უზუსტებ რომ აი მეთქი რა დავინახე რომ იყო ყველაზე დიდხანს იდექი მაგრამ მე ვეუბნები რომ ანუ მე ის კი არ მიხარია მოთხარი მარო ანუ ყველაზე დიდხანს იყავი ჩამოვიდე მე ის მიხარი რომ შენ ბედნიერი ხარ და მოგწონს საქსია რომ ჩვენთვის ეგ არის მთავარი დანარჩენი მეოთხე ხან ახლა შენი ჯერი იქნება პირველი კამა ეგ არის რა და ანუ იმასაც აჩვევრა შენსავით მოგიბაზე ის არ იყოს რა ხო ძალიან ისი არ იყოს რა იმიტომ რომ ჩემთვის ნუ აი როგორ გითხრა ახლა ფეხბურთს თამაშობდით ხოლმე და წრეზე დარბოდი ვინმე თუ ჩემზე წინ მირბოდა ხები ამომდიოდა და მე ხო მაქსიმალიზმი გაქვს ხო და ნუ ფობია არ ვიცი რა ხო ანუ აი კიდე შეიძლება რა არის იცი კიდე ჩემი ისა კიდე მეკითხე ცუდითვისება ჰობი მკითხე თუ ფობია? არა, ჯერ დაუბრუნდეთ მაგას. ხო, ანუ აი მანქანაში, ხო და თვისებებს აი მანქანაში ვარ მაგალითად და ერთხელ მახსოვს ანისთან მივიდივარ პაემანზე და ეხა ჯერ ერთი თვის დაწყებული იყო ურთიერთობები და ეხა მასთანაც რაღაც ეჭვებიც იყო მასთან ეხა ხო ეხა ჩემი პერსონა ისეთი რაღაც მოკლედ პირადმის და სულ და რომც არ ქონია არანაირი ეჭვები კაცო ანუ და ჩვეულებრივად ჩემთან მიმართებაში ანუ უნდა და ჩემთან და ყოფნა და ასე შემდეგ მე მაინც ხანდახან რაღაცები მგონები იმიტომ რომ მაგ პერიოდში აი ტრაგედიის გამო ძალიან დაკომპლექსიდა ხო და აი მანქანაში ჩავჯექი ერთხელ და აი თქვათ ვიღაცამ ჩართო რაღაცა ფანოღი რა მე შენთან მოვდივარ მაგრამ არ გიყვარ თუ რაღაცა და მე შემელოთ ამ აუ მეთქის ნიშანი ხო არ არის არ უყვარვარ თუ რაღაცა სისულელეს ამიტომ რა არის იცი შენ რო თქვი აი ნიშნები და რაღაც სამყაროსთან ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი მაგრამ მე სულ ვერიდები ხოლმე ყველაფრის მისტიფიცირებას იმიტომ რომ მე ფას კარგავს ის რაც მართლა ძალიან ღირებულია შენ რო ყველაფერზე აუ ეგრე იყო საჭირო რაღაცა იყო ყველაფრის ის მან დიდი ალბათობა რომ ძალიან პოზაში შეხვიდი ადამიანი და სულ ცდილობ რომ ეგ არ დამემართოს გაიგე რომ აი რაღაცა არ ვაქციო იმ არ დავტკბე ამ ჩემი აი ცოდნით სამყაროს თუ რაღაცაში ავტკბებოდე რა იმიტომ რომ ის არის და ამიტომ მინდა რომ დავტოვო როგორ იცი რომ აი მცირედი ვთქვა რომ დინების წინააღმდეგაც იარო ხო? ხო, ანუ აი პირველ რიგში მაგალითად საკუთარ თავთან მიმართებაში ხო, მე ჩემი წარმოდგენები მაქვს სამყაროზე, მჯერა მისი კანონზომიერებების და ასე შემდეგ. მიყვარს ძალიან ბევრი კულტურა, მიყვარს რელიგიაც, მაგრამ ანუ ხო და ამიტომ არ მიყვარს მისტიფიცირება, რომ არ გატრუხდეს ის. ხო ხდები, ანუ იმიტომ რომ აი კიდევ ერთხელ რა რაღაცებს ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის იმაზე პირიქით ვაკლებ ხოლმე და არ ვამბობ ისე კიდე. იმიტომ რომ აი არ მინდა რომ ესე ადვილად თქვა რომ ხო აი რაღაცა რა მე წამს რო იყვიან ანუ მე მიჭის ანუ იმიტომ რომ მაგ ბევრი ეჭვებიც და ანუ უფრო ისე გამოვაჩინო და აი ყველაფერი სამყაროს ნიშანია ეგეთებიც მინახავს რა ჩემს სამაცნობოში რომ ყველაფერი სამყაროს ნიშნები მე სამწუხაროდ ისე ემართებათ ხოლმე რომ ყველა ნიშნებს იდგებენ საკუთარ თავზე ანუ რაც უნდათ იმას ხედავენ და რაღაცები ეგრე არ გამოდის რა ეხლა შენ
ვიღაცასთან გინდა თქვათ, რომელთანაც არ მოსულა შეიძლება ურთიერთობები თქვათ და ეხლა რო თქვა რომ რა ვქნა ეხლა მე ნიშანი ნახე თუ რაღაცა. ხო ბედისწერა, ჩაია რა. იტყვი და მორჩა ეხლა მიდი და გადავამოწმე ეხლა მართლა ბედისწერა თუ არა და ანუ მithქვა მინდა რომ მაგას იგზნობა აი აქ სადღაც ძალიან ნაღდად. აი ნაღდად რომ იგზნობ და ის რომ გეტყვის რომ კი ეგრეა, ეგ სხვა არის. და ეხლა რაღაცა რუტინული ნიშნები და ყოველდღიური ზოდია ხო არ ვიცი. აი ადამიანები რომლებიც ძალიან ცუდად არიან, რთულ პერიოდებს გადიან, მაგათთვის მაინტერესებს შენთვის რა გაქვს ნაპოვნი გზები, რომელიც უტყუარია და შენ გიშველა. აი ამოსაბობრად სინათლეში. რა მიშველა? ერთ-ერთი ბოლო, არა, ერთ-ერთი რა, ანუ ფაქტობრივად ესეთი ბოლო ის რომ მქონდა, იმ ძაფრის მაგ პერიოდში წავედი მონასტერში რა. ეგ არის მონასტერი ეგეთი არის სარკინეთი, რომელიც არის ქართლში და ნუ ხო და სარკინეთში რო ვიყავი, ერთი იყო ძალიან კარგი სასულიერო პირი, მამა ანუპი, ახალგაზრდა ბიჭი, ძალიან ისეთი განათლებულიც, რაღაც ყველაფერი იცოდა. 10-ზეც ნამყოფი და ნუ მოკლედ რომ ბერძნულიც კარგად იცოდა და აი კანონი ყველაფერი მოკლედ. თეორიულადაც და პრაქტიკულადაც და მოკლედ აი ძალიან რაღაცნაირად თითქოს ხო იქ ყოფნამ ერთ თვე ვიყავი და რთული იყო მე ხა ანი მარტო იყო თან აქ რა და კი ამომიარა მე რა მაგა მაინც რთული პერიოდი იყო საკმაოდ ჩემთვის იქ გაჩერება და 3-4 დღის მერე წამოსვლას ვაპირებდი და რაღაცა მაგრამ ბევრი ისეთი რამეც იყო რაც შეიძლება სხვას რო ვენახა ჩამოსულიყო აქ და ეთქვა რომ აქ თუ ეგეთი რამე ხდება მე წავედით მაგრამ მე იმასაკიდან გამოვედი რომ და მაშინთან ისე ცუდად ვიყავი და ისე მიჭირდა რომ მივხვდი რომ არ მქონდა იმის ფუფუნება რომ სხვები განმეკითხა რა ანუ მე კონცენტრირებული ვიყავი იმაზე რომ მე მეშველა საკუთარი თავისთვის და ანუ რა ხდებოდა აი ეგრე ვიყავი ძალიან ცუდად ვიყავი რა ხო და იქ რა ხდებოდა იქ რა ხდება არა ნუ იყო ეხა როგორ არის იცი შე რომ იქ ადიხარ რაღაცა მაქსიმალისტურად ადიხარ ხო ხდები რომ იქ რაღაცა მამის ეხა მართლა ყველა ფრთიანი ეგრე არ არის ხო იქ შეიძლება შეგექმნას ისეთი სიტუაციები რაც მაგრა გაგიტყდეს მაგალითად ან ყოველ შემთხვევაში გაიგო რომ რაღაცები ხდება მაგრამ მაინც არ მე არ დამაბრკოლა მაგან იმიტომ რომ კიდევ ერთხელ იმდენად საკუთარ თავზე ვიყავი კონცენტრირებული და იმაზე რომ საკუთარ თავისთვის მეშველა რომ აღარ მინდოდა ის შეცდომა დამეშველა აი ნახე იმან ზიარებაზე რაღაცა ის თუ რაღაცები ქში და რაღაცა ამბებში ამიტომ მაგას ყურადღებას არ ვაქცევდი ან თუნდაც ადრე ძალიან კრიტიკული ვიყავი რა მაგალითად ეხა ის რომ ამბობს რომ მე მაშინ თუ მორწმუნეა მაშინ მე ამას რატო შვება იმას რატო შვება აი ეგრე ვამბობდი გაიგე და იმ დროს არ მქონდა მაგისი განალი მე არ ვაკვირდებოდი იმასთან მით უმეტეს ჩემში ხო ცხოვრობს ის რაღაცა პაროდიას რო ეძებს და დაკვირვებას და დეტალებს ამიტომ ეს დამკვირვებელი ისედაც ჩემში ცხოვრობს მაგრამ მაშინ ისე ვიყავი და ისე მჭირდებოდა დახმარება რომ ხვდებოდი რომ ჩემით ვეღარ და ამიტომ მე ფუფუნება არ მქონია რომ როგორც ისე ვაფასებ ისე შემეფასა ამიტომ თითქოს უფრო მივენდე რა დინებას და იქ რო ვიყავი ერთი პირველ რიგში ანუ რაღაცა დრო გავიდა ხო როდესაც მე გადავიტანე ის ყველაზე კრიტიკული პერიოდი ერთი თვე და თან კიდევ მნიშვნელოვანი იყო რომ რაღაც ძალიან ისეთი ამოუთქმელი თემებიც იქ თქვი და ვთქვი რომ ძალიან დამეხმარა ეს ერთ-ერთი ლაპარაკი ეგეც მათ შორის და იქაური ადამიანების კიდე სხვა განსაცდელების მოსმენაც ასე ვთქვათ რა მე იქ როგორ არის იცი კიდე ტრაპეზი შენც ხარ ჩართული ამ საჭმელების კეთებაში ხვდები ანუ იქ ესე კელიაში კი არის იხარ და მარტო კი ფიქრო დისციპლინა ეგეც ხომ მნიშვნელოვანია იყო შენთვის რა რა თქმა უნდა იცი რა იქ რო დისციპლინა და რო გეუნებია რომ კარტოფილი უნდა გავწკნა არ გეუნებიან იმიტომ რომ ხა რაღაცა ანუ ეგ მარტო იმიტომ რომ შესაძლოა ეს კარტოფილი და უნდა იჭამოს ეს არის მნიშვნელოვანი კიდე იმიტომ რომ შენ იყო ყოველდღე საქმეში და არ იყო მარტო იმიტომ ყველაფერი ბალანსის ამბავი ესე და ისე მაგრამ მნიშვნელოვანია რომ ყოველდღიური რუტინა დაიცვა იმიტომ რომ ამ საქმეში ყოფნის დროს ძალიან ბევრ კრიტიკულ რაღაცა მურტალმებს აბიჯებ რა და მე რჩება შენი დრო რომელიც გააქვს მოცემული თუ საქმე არ არის თვლი რომ აი ცუდად თუ ხარ ხელოვნურად უნდა გამოიგონო ეს საქმე რამე როგორ თუ საქმე არ გაქვს ხო ფიქრობ რომ ხელოვნურად უნდა გამოიგონო საქმეები იმისთვის რომ თავი გადაირჩინო აი მეორე მაგალითს გეტყვი აი მონასტერი არა აქ რო ვიყავი და ერთ-ერთი რეჰაბის პერიოდი რომ მქონდა და ძალიან გატეული რომ მქონდა ეს მე რაც მოყვები მის წინაზე ვყვები ახლა მაშინ ანისთანდაც არ ვიყავი და ყოველ დღე დავდიოდი კურსზე და იქ ნარდ თამაშობდი შეიძლება საერთოდ არ მერბინა
ან ერთი წრე და მერტყა და ორი წრე, ჩემზე ბევრად უფროს მეგობრებთან, გაცნობილ ადამიანებთან. და ანუ აი როგორ იყო მარბაზები და ისინი დადიოდნენ და თან 1000 ისტორიას ყვებოდნენ რა და ანუ ყოველ დღე მიდიოდი ხან მე ყოველ დღე უფრო უმატებდი და უფრო მეც დარბოდი და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველ დღე მიდიოდი მიუხედავად იმისა, რომ უმეტესობა პერიოდი როცა იქ დავდიოდი, პრაქტიკულად არ ჩანდა გამოსავალი იმ დროს. მაგრამ ჩემ თავს ვეუბნებოდი, იმიტომ რომ აი სპორტი მაგაში გამომადგა რა, რომ არ უნდა იფიქრო. ფეხბურთის დროსაც ყოველთვის არ გავიტან, არა აქვს მნიშვნელობა. შენ გააკეთე ის, რაც გასაკეთებელი გაქვს რა. და მე გზა და გზა რაღაცები გამოჩნდება. და მაგას განახე სპორტი მაგით გეხმარება, რომ შენ იცი, რომ შედეგი ეგრევე აღარ მოდის უკვე. შენ იცი, რომ რაღაცას 6 თვის ვარჯიში ჭირდება, ეს ჭირდება და ეგეც სადღაც გეხმარება, თან შენი სხეულიც იხსენებს რაღაცებს და მეც აი ყოველ დღე ჩემ თავს ვეუბნებდი, არა, დღესაც უნდა წახვიდე. და ზოგადად ვისაც დრაგებთან ძალიან ისეთი შეღება გქონია ცხოვრებაში, ყოველ დღე არის ეგ, მაგ მდგომარეობაში, რომ დღეს არა. დღეს არა, სადღაც დღეს არა. ეგრე ხარ მთელი ცხოვრება რა, უბრალოდ ხო, მე ვიცი მაგალითები, როდესაც მაგალითად ადამიანს 25 წელია არ ეკარება და თან სიმსივნა დაუდგინა და მაინც არ ეკარება. ანუ ეგეთი საოცრება როცა არსებობს, უნდა გავაცნობიეროთ, რომ ესე იგი კი ყველას ინდივიდუალური кейსი აქვს, მაგრამ ადამიანს ეს შეუძლია რა. შესაძლებელია. თუ ერთმა მოახერხა, ესე იგი სხვასაც შეუძლია. რა თქმა უნდა, ბევრი გარემო ფაქტორებიც მნიშვნელოვანია, მაგრამ ანუ ფაქტია, რომ თუ ერთმა შეძლო, მაშინ ყველას შეუძლია და ნუ აი ეს 12 ნაბიჯები და ამბები მაგისთვის არის, რომ იქ ერთმანეთს უყვებიან ადამიანები რა, ისტორიებს. მე ვიყავი 1-2 ჯერ. ეხლა გააქვს რაღაცა ისეთი ჰობებივით, რომლებიც უნდა აი რაღაცა დღერო შეავსო, მაგის მესმის ახლა რაღაცა შენი პოდკასტი გაქვს. ხო. ახლა გაჩერებული გაქვს. Просто. ხო. შევეხებ მე მაგ თემასაც შენი ჯერ ის ვკითხე, რას მეკითხებოდი? აი ძვებს აკეთებ ხობად ჰობის დონეზე? ძალიან მიყვარს სხვადასხვა კულინარია რა. აი ძალიან მევასება. სუსუ პირველად მახსოვს დაიწყო ყველაფერი იმითი, რომ ერთხელ რაღაც ხახვი იყო, კარტოფილი და რაღაცა და მოკლედ მეთქი იმის უბრალოდ კარტოფილის შეწვა რა პონტია და შევიყვან ინგრედიენტები რაც იყო მან სივარში და რაღაცა ისეთები ამოვაგდო რომ მე თქვი რა იყო ამ კერძს შევჭამთ რამე და მე გამისწორდა რა კეთება რა და დავიწყე ყველაზე მეტად მიჭირდა სხვადასხვა აი ესეთი კორეული კერძები რომლებიც რაღაცა კარამელიზირებულია და სიტყვოში და თან სქელი სპეციალური სინა და მიჭირდა მაგრამ ძალიან ბევრს ვაკეთებდი მე სულ გადავდი ხოლმე რომ აი ეს დაბადების დღეებზე რომ ბავშვები მოდიოდნენ ხოლმე ჩემი შვილების ესე ფქვილიანი ხელებით ხდებოდი იმიტომ რომ ხორცის პეროგზე გავედი რა ფენოვანი ცომი უკვე იყიდებოდა და მომქონდა და ვაკეთებდი და ვაცხობდი და აი მითი ტყბებოდი რომ აი მთელი ამ შემოქმედებითი პროცესი ხო და ძალიან მევასებოდი გემოების დასმა და რაღაცა თან მე დაემთხვა ისე რომ ბუმიც იყო და ვითომეტეს წაიღო და წაიღო ჩემი სამზარეულოს ომებშიც ვიყავი მეგეც საინტერესო გამოცდილება იყო და ერთი კალათბურთი რომელზეც ჩაულებლად ვაბოდებ და თუ ვინმეზე ეჭვიანობს ან ეს არის კევინ დურანტი ჩემი საყვარელი კალათბურთელი ანუ კეიდი და იმენა ანი მე ვიმეორე რომ აი რა გიყო ანუ განცდა მაქვს რომ აი მასთან გიყოფო რა იმიტომ რომ ნუ აი კეიდის თამაშია აბა და თან როგორ მიყვარს ის კალათბურთი რომ ანუ იქ ღამეა თამაშები რა დილის 4 საათზე იწყება თამაშები და მე დილით ვარ როგორ იცი რომ აი ყველა notification-ები და რაღაცები გათიშული რომ ანუ ანგარიში შემთხვევით არ გავიგო და ყველას რო ვწერო ცოტა დილით ანგარიში არ მეთქვა და მე დილით უყურებ ისე როგორც ლაივში რა და ნუ აი როგორ განცდებში ვარ ხოლმე იცი რომ ტაქსში რო ვждები ტაქსის ღოლებს ვეუნები რომ მეთქი აი ეხლა როგორც მოვიქცევი მე უთხარი ეგეთი არ ვარ უბრალოდ ეხლა თამაშს უყურებ და წინასწარ ბოდის გიხდი თუ შევიგინე მეთქი და მე სამია ანუ ძალიან მიყვარს თამაშიც მათ შორის და ნუ სპორტი ხო საერთოდ ძალიან იგლიჯავს როცა რაღაცების გინდა რომ შეიშვა თუ შეინარჩუნო თუ რაც გინდა ხნა აი მე სპორტი ძალიან მეხონებ რომ კალათბურთის თამაში რაც სამოყვარულო გუნდშიც ვარ ეხლა ბოლო დროს ვეღარ მივედი ბევრი მიზეზების გამო მაგრამ აი ძალიან კაია რა პოდკასტს ვაბოდებ პოდკასტს რაც შეეხება ხო პოდკასტი იცი რა არის ამ ეტაპზე არის გაჩერებული იმიტომ რომ მე როგორც იცით ანუ ვინც უყურებდით ამბასადორის გვერდზე კეთდებოდა ეს რა. ამ ეტაპზე მოკლედ რაღაცა არ მინდა ხა ყველა მიზეზზე და იმაზე მე მომავალში აუცილებლად ვისაუბრებ, მაგრამ აი მოკლედ რომ გითხრათ ამ ეტაპზე გაჩერებული იცი რატომ? იმიტომ რომ მინდა რომ გავაკეთო ჩემი ჩენელი. ჩემი პირადი ჩენელი რა, ჩემი და ანისი. და ჩემი აზრით მაგას რავი, საკმაოდ დიდი პლუსები აქვს, როცა შენია. სხვადასხვა ამბავში და მათ შორის ერთ-ერთი ის არის, რომ
აი რაღაცა მიამისგან გავაკეთებ, ფიქრო არის არა ჩვეულებრივ გამოფენაში. ბოლო-ბოლო ნულიდან იწყებ და YouTube-ის თელი მუღამი ეგეც არის, რომ აი ნულიდან იწყებ. კი, ეხლა რაღაცა background-ი რო გაგვიგებ, ნულიდან დაწყება აღარ არის, მაგრამ აი რაღაც პონჩი ტექნიკურად ახლიდან channels გულისხმობ ნულიდან დაწყებინებ რა, იმიტომ რომ ჯერ არც გამომწერი ყავს არაფერი და რაღაცა ახლიდან იწყება. თუმცა ხო, თან იცი რა არის, აი რაც მაგდა ჩემ პოდკასტში, ასე ვთქვათ, არის ის, რომ თავიდან რო ვიწყებდი, მინდოდა რომ აი მაგალითად მოსულიყო თუნდაც ჯარისკაცი რიგითი, ანუ რომელსაც სადღაც ნამსახურებია იყო ერაყში და მაგალითად რაღაც უნიკალური ისტორიებს ყვება, ან თუნდაც რავი, ტაროს ვიღაცა სპეციალისტი ქალი, რომელიც თავისას იტყვის. ხო ხდება, ყველანაირი ტიპაჟი, ანუ ან მაგალითად რაღაცა ასტროფიზიკოსი და აი კოსტუმების სია გქონდა, არა, სია არ მქონდა, მაგრამ მაინც ისე ჩამოყალიბდა, რომ ნახევარი უფრო ჰიპ-ჰოპი იყო და მერეც უფრო იცი რა არის რაღაცნაირად თითქოს მარკეტინგულ მხარეზე ფიქრობს, რომ აი ნახვები დადოს და რაღაცა ხო ხდები რა, მაგრამ მარტო ეგეთი სტუმრები არ მყავდა მე იქ. ანუ მაგის ფუფუნება მქონდა, მაგრამ მაინც როგორ გითხრა რა რაღაცები უფრო ხვის გვერდზე რო ხარ, უფრო მეტად ფიქრობ ნახვებზე, რაღაცებზე, რაღაც. მერეც იფიქრებ, მაგრამ მე უფრო კარგად იცი შენი როა, როდის გამოაპარო ისეთი რამე, რაც შეიძლება საერთოდ ცნობადი არ იყოს ადამიანი. აი ტაქსის გაიცანი, ძალიან საინტერესო კაცია და მოიყვანე რა. ხო, მაგის გაკეთება ჩვენც გვინდა. ხო, რა და მაგას ვიცახი, რომ ანუ გასწორებს ეგეთი არ არის ყოველთვის ის, რომ ცნობადი თუ რაღაცა ის. ყველასათვის საყვარელი, ჯერ ყველასათვის საყვარელი რანაირად თუ ნაირი ხო, მაშინ რაღაცა გჭირს. რაღაც ძალიან არასწორად აკეთებ თუ ყველასათვის საყვარელი. ხო, ანუ რაღაცა. ესე იგი იტყუები ძალიან რა. კაი, ბოლო კითხვა მაქვს, შენი ფობიები მითხარ. ფობიები? სხვათა შორის არასდროს არ მეშინოდა სიკვდილის თუ კლიენტი დამიწა, თქვა რაღაცა არ მოკიდონი მოხდება. უფრო მეშინოდა იმისი, რომ მე მოკვდები და ცხოვრება გაგრძელდება მოდგი. როგორი ეგოისტია. და არა, რა პონჩი ვამბობ, იცი რომ აი რამდენი აღმოჩენები გაკეთდება, რამდენი რაღაცები აი რამდენი საინტერესო რაღაცა მოხდება და მაგას ვეღარ ვნახო. ნუ ეხა იქ ზემოდან თუ დაკურებთ, ეგ სხვა არის, მაგრამ ესე ხო არა და ის უფიქრობდი რომ მეთქი აი ვამპირი რო ყოფილიყავი და რაღაცები. მევასებოდნენ ვამპირები მაგის გამო რომ უკვდავები არის. ხო და ჰაილენდერი კიდე იყო ეგეთი სერიალი ადრე სუსუძველი. და მანდაც უკვდავები იყვნენ, სულ მინდოდა უკვდავობა. ინდიანა ჯონსი იყო კიდე გრაალის თასზე რომ მიდის და იქ რაღაცა დალევს და ბოლოს არ დალევს უბრალოდ, მაგრამ შეუძლია დალევს და უკვდავი გახდეს და აი სულ მინდოდა და ჩემი ფობია აი როგორც ყველასი ალბათ ერთ-ერთი არის სიკვდილის შიში, რა თქმა უნდა, პირველ რიგში. ანუ ესე არა ვარ რომ აი მოვკვდები არ მოვკვდები კიდე ნამდვილად არა ვარ. ჯერ მარტო იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ჩემები და მინდა რომ მათთან ერთად ვიყო სულ. მეორე, ნუ ხო, ანუ რაღაცა თან აი ფორმებსაც ხო გააჩნია სიკვდილის რა და მანდაც რაღაც ფობიები არის. ფობია კიდე რა არის, იცი? სიკვდილის ფორმების ფობია. მაგალითად ბავშვობაში მქონდა ფობია, რომ ერთი ჩემი მეზობელი კაცი იყო, ხარმიდა სახელით ქონდა, მაგრამ მოიცნოს თავისთავად. მოდიოდა ხოლმე უბანში და ესე სულ წელში მოხრილიყო და პროდუქტები ეჭირა ხოლმე რა და აი რომ მივესალმოთ რომ გამარჯობა რაღაცა ძია და გამარჯობა კიდე და მიდიოდა და მეთქი სულ ფიქრობდი რომ მეთქი გეხვეწები ესეთი არ ვიყო მეთქი რომ აი მუდმივად რაღაცა ჭაპანს ვიდავ ბავშვები მესამებიან და ძალიან გამარჯობა კიდე და წავედი და სულ ეგრე იყო თორე ხა რაღაც კონდიციაში ყველა შეიძლება აი სულ ეგრე იყო და მეთქი ნუ აი სულ მეშინოდა მაგისი რომ რაღაცა მეთქი აი საინტერესოდ ვიცხოვრო ან რაღაცა გეგმები რაც გამოვიდა და არ მინდოდა თითქოს აი რაღაცა ეს არც ანუ რაღაც რომ ჭერს რომ დაიდგენ და იმის იქით ნუ ვეღარ იმიტომ რომ ნუ რას ვიზავთ ახლა თუ რაღაცა ეგ არასდროს ამის სულ მეშინოდა რომ ეგ ტიპი არ ვიყო გაიგე რომ ნუ რა გავაკეთოთ ეხლა ეგრეა და ეგრე იყოს თუ აი არ შემილია ეგ რა აი და მინდა რომ ეხლაც კი რაღაცები რაც ვიცი ზუსტად რო შეიძლება აღარ არის რეალისტური საკუთარ თავში მაინც არ მყავს ჩაკური და არ მაქვს ის მომენტი რომ აი ეს მაინც არის რა მაინც არის მაინც უშვებ ყოველთვის იმას რომ შეიძლება ყველაზე მოლოდნო დროს ოღონდ მე მჯერა რომ თუ ამისთვის ძალიან ბევრს იშრომებ და ეს სალაპარაკოთ ადვილია მაგრამ აი საქმეში არის ძალიან ისეთი და საქმეში თუ მოახდინე მე მგონი რომ ყველაფერი შესაძლებელია კი აბსოლუტურად ყველაფერი მეც მოგისწრებ ძალიან დიდი მადლობა რომ ჩემი სტუმარი იყავ. მადლობა. ძალიან საინტერესო ცილაპარაკე. და ბოდიში თუ რაღაცა ძალიან ვიბოდიალე ხოლმე. იბოდიალე არა, უბრალოდ აი. იმდენად ბოდიალობდი რომ მე მავიწყდება რომელს. აი ამას ვაკეთებდი უცებ რა, ანუ კითხვას რომ სვამდი და უცებ იქიდან მაგრამ ეგეც სამს.